აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემა, გარდა რუსეთთან დაპირისპირებისა, ფორმალურად მაინც ხო გამოწვეულია ეთნოკონფლიქტი. აფხაზეთში და სამაჩაბლოში 100% ქართველები რო ცხოვრობდნენ, ეგ კონფლიქტი აღარ მოხდებოდა. ხომ ასე? იმიტომ არა გვაქვს სამეგრელოში ალბათ, ხო? იმიტომ არა გვაქვს სვანეთში, იმიტომ არა გვაქვს სხვა რეგიონებში, სადაც ქართველები ცხოვრობენ. შეიძლება იქაც ყოფილიყო, მაგრამ ძალიან გაუჭირდებოდა. ხომ ასე? გაურთულდებოდა მოწინააღმდეგეს იმ ამოცანის შესრულება. აფხაზეთში და სამაჩაბლოში იმიტომ მოახერხა რუსეთმა მაგ კონფლიქტის გაღვივება, რომ ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობდნენ მათ. ჯამში რო აიღო აფხაზი და ოსი სამაჩაბლოდან და აფხაზეთიდან 150 000 არ იქნებოდა. ანუ 150 000 ადამიანი საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ორი რეგიონი დაგეკარგა და 400 000 ადამიანი რო დაგემატა. ამ აფხაზებთან, ოსებთან რაღაც საერთო ისტორია მაინც გვაქვს და რწმენა და რაღაც კულტურული სიახლოვე და 400 000 ადამიანი რო დაგემატა ბანგლადეშიდან, ირანიდან, არაბეთიდან.